ბეროს გიორი. დიდი სალამი სტუმრებს დამსწრე საზოგადოებას, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. თქვენ შემოგევლეთ, დიდი მადლობა მომწანებისთვის. დღეს დიდი დღესასწაულია, მინდა გითხრათ. დიდი დღესასწაულია, მინდა გითხრათ ამ დარბაზში. დღეს ჩვენი დავით იშხანაშვილის დაბადების დღე გახლავთ. ჩვენი დოლარჩიკასი, ჩვენი დოლარიჩი ყველამ კარგად იცის რა ადამიანია. ეს არის ადამიანი დაბადებული ბიზნესმენად, ფაქტიურად ადამიანი, რომელიც შვილობიდან მეცენატი იყო და ეხმარებოდა ადამიანებს. ეს ადამიანი დღეს გახდა რამდენი წლის, ჩემო კარგო, 55-ს გადაცდა ფაქტიურად. ახალგაზრდა და დღეს მოკლედ დოლარიჩის გარშემო ყველა ვტრიალებთ. ან არავჩვეულო ბიზნესმენის და პატრიოტი კაცის დაბადების დღეა. მე მინდა მშვიდობის სადღეგრძელო დავლიო, ჩემო კარგო. თუ არ იქნება ჩვენი დოლარიჩი, ჩემი დავით იშხანაშვილი, არ იქნება ისე მშვიდობა. ამიტომ მშვიდობას გაუმარჯო, ჩემო ხალხო. მანამდე ჩვენი მუსიკოსები შემოგვეშველებიან და სანამ თქვენი ყბები გახურდება, მანამდე მუსიკაც გახურდება. აბა გაიხარეთ გენაცვლეთ. დასტურ თამადას. დასტურ ნაბიჯად თამადას, ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებათ რესტორანი თალაკვები და მისი უცვლელი ბენდი, რომელიც არის გახლავთ საქართველოს დამსახურებული არტისტები, ასევე პროფკავშირების ფესტივალის ლაურეატები, სლავიანსკი ბაზარის გამარჯვებულები, დუეტი ბუთქუნა და თამაზა. დიდი მადლობა ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, მეც მინდა მოგესალმოთ. გისურვებთ მშვენიერი საღამოს გატარებას და იმედია დღევანდელი დღე თქვენს პატარა ისტორიაში დარჩება ზარუშლელ ფურცლად. დიდი მადლობა. მაშასე უერთდებით თამადის სიტყვებს და ჩვენ გვინდა პირველ რიგში იუბილარს მიულოცოთ დაბადების დღე. წავიდა. გვახამისებს დღეს მზიანი დარი, შენი მსგავსი ჩვენთვის მხოლოდ მზეა. მოიხადე შენ გაცური ვალი, დოლარიჩის დაბადების დღეა. დოლარიჩის დაბადების დღეა. დიდი მადლობა. მე მგონი მაგარი ამბავი გვერდის დღეს. სერიოზული, ახლა დოლარიჩი არ არის ეს კაცი რომ დღეს რაღაცა. არა, რა, სერიოზულად ვფიქრები. ტორტი ნახე შემოსასვლელში? არა. გაგიჯდები რა. ტორტის ასაულია. უდიდესი ტორტი შეიძლება შეიშალო ჭკვიდან. მაგრამ ტოროშელიძის ბიჭის ქორწილში რო იყო, ის ოქროს ტორტი, ეგრე არ არის მაგრამ. აი თუ ძმა ხარ ახლა ტოროშელიძის ქორწილი არ გამახსენო თუ კაცი ხარ რა ტორტი იყო. ბიჭო, ოქროს ტორტი იყო, ოქროთი იყო. ოქრო უძახე შე დამამტრია კბილები განაცვალე. თუ აკეთებ შეგაიდეთ მომიშვილო ამ ხელაფასიან ტორტს ბაჟაღლო მაინც გააკეთე რბილია ცოტა გავსინჯო ხო შეიძლება. მაგას არ ვიღანა. მოლაპარაკობ კაცო. ეს სიცანი ალბათ ქერა ქალბატონი. რომელიც მეუნდა? აი ქერა გოგონა რო დგა შემოსასვლელში. ვინ არის კაცო რას გავს ტანი ამას არ უარგა ბახი ამას არ უარგა სახე ამას არ უარგა. ვინ არის? სიცილეა გაჩები ბიჭო. დოლარიჩის და არის კაცო. დოლარიჩის და არის ეს კაცო. ბიჭო ამ ქერა ანგელოზზე მელაპარაკები შენ? ხო, შემოსასვლელში რო გოგონა დგას კაცო. მაგა გაახარებს ღმერთი ბუნებას ყველაფერი ერთად დაუბერთხია რაც ულოცია მაგის ნათესაობას მაგისთვის გენაცვალო შემიგავია. რა გვაქვს შემდეგი ახლა რა გასვაკეთებთ? მაშინ ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო დამსწრე საზოგადოებო, უშუალოდ რომ პატარა ფინანსურიც მოვიკითხოთ. არა, მაგისტვის კაცო ხო გვაქვს გამზადებული ჩვენ. ფინანსური ხო და გადამზადებული. არ არის პრობლემა კაცო ფინანსური. ძვირფასო მეგობრებო, სანამ მიირთმევთ თქვენს სუფრაზე, ჩვენ გვინდა მიუძღვნოთ სიმღერა ფინანსთა სამინისტროს და ბატონ ნოდარ ხადურს. გთხოვთ. ფინანსურზე სიმღერა გვაქვს, არ გაგვიგოს ვინმე მცუდად. ნეტავი თვითონ თუ ესმით ამ უცხების აბდაბდა გადასახადა სიტყვებს მუდამ კორუფცია სულ არ უნდათ პატარა ლარი და პატარა დოლარი ყველა კუპიურას შეხარი შენ კაცია ნადური ნოდარი ხადური სალო აბარებს დაგიდგამს ჩვენს. დიდი მადლობა, ეს სიმღერა ემგებოდა ფინანსთა სამინისტროს და რა თქმა უნდა დოლარიჩას. დიდი მადლობა ბატონ დოლარიჩას, ჩემო კარგო, კეთილო ადამიანებო, მე მინდა გავაგზავნო ჩვენი სუფრა, გახურდა თქვენი კუჭები, გახურდა მუსიკაც. ჩემო დამცვე საზოგადოება, მე მინდა თქვა მეგობრობის სადგეგზელო, ჩემო კეთილო ხალხო. ადამიანი, რომელიც მეგობრობას აფასებს და ყოველთვის მეგობრობას ედგა გვერდით, ჩვენი დოლარიჩი ეს გახლავთ და ადამიანი, რომელმაც მეგობრობა იმ დონეზე იცის, რომ თვითონ არის ყველაზე უკეთესი მეგობარი, ამიტომ თავისი თავისთვის თვითონ ყველაზე მაგარი მეგობარია და დოლარიც გაუმარჯოს თავისი მეგობრობის დაავადობით, თვითონ თავისივე მეგობრობასთან დაკავშირებით. აბა შევსვათ ეს სადღეგრძელო. დასტურ თამადა, დასტურ. აბა გაიხარე. დიდი მადლობა ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფას სუფრას მინდა უთხრა, რომ დღეს აქ ჩვენი დოლარიჩის უახლოესი მეგობრები არიან, არა მარტო ჩვენი ქვეყნიდან, არიან მოსკოვიდან ჩამოსულებიც და მე მათ მინდა მოვეფერო. Уважаемые дамы и господа, мы вас приветствуем, и мы очень рады, что вы здесь вместе с нами находитесь на грузинском застолье. Они, дорогие мои друзья, прилетели через Баку, потому что у нас с Россией сейчас нет таких отношений, но мы предполагаем, что это все уладится, и в скором времени мы будем с россиянами как старые добрые времена. Так что приветствуем вас, дамы и господа, и эта песня прозвучит для вас, для наших гостей. Танцуют все! Delfin, русалку полюби, глубокой трепетной любовью. Он чудо сонею хранил, не жемчуга и изголовью. Он позабыл, что он дельфин, забыл семью свою родную. Летал он из морских глубин надежды робкой поцелуя. Дельфини, русалка, сюжеты да песни, твоя подсказала гитара. Дельфини, русалка, они, если честно, не пара, не пара, не пара. Дельфини, русалка, они, если честно, не пара, не пара, не пара. Спасибо, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გო დაუბრუნდეთ თქვენს ადგილებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბატონებო, ძალიან გთხოვთ ყველას. ასე ნუ დავანაგვიანებთ ავანსცენას, თორემ ჩვენ თვითონ მერე გაგვიჭირდება უკვე. თვითონ ხელი გვეშლება ჩვენ თვითონვე. ცოტა არა უშავს მერე მივხედოთ უკეთესად სად არის სანაგვე დიპლომატი რომ მქონდა წამოღებული აქ. იქ ვიყარეთ თვითონ. აქ შევაკუჩებთ და შემდეგ მივაქცევთ ყურადღებას, არ არის პრობლემა. გინესვალეთ რა ეს მოფერება, კაცობა გაგვდა ჭირიმე თქვენი ახლა მეგობრები ვართ, ახალგაზრდობა ამბოვი, სვა პატარა გეიფობ და გეფერებით რომ აი კაცობა რა, ადამიანობა და ჭირიმე თქვენი რა. თქვენი სახელი გენაცვალე ჭირიმე. თამაზა და ბუთქუნა. ბუთქუნა თქვენ ხარ? დიდი ბუთქუნასი ვინახე თქვენ? შვილი რას ლაპარაკობ, კაცო? მე ვერ მიცანი? ვერა. აი მაიმუნი ეს. პატარა იქნებოდი ალბათ შენ რა. მე ესე იგი ბაბუა შენი ბუთქუნა. და ბაბუა ჩემი ხო იტკინა? აბა, ერთად სწავლობდნენ წიკვინა საერთაშორისო სკოლაში, კლარნეტზე. გაგიმარჯვებს. გენაცვალე ჯიმი. ჩემებს ეცოდინება მე იშვიათი. გაიხარე, გენაცვალე რომ აი მეგობრობა რაღაცა და მამას ეცოდინება, მამა ჩემთან აყოფიეს ხანდაშორისო. მე პრაზნიკებზე თუ ჩავალ ხოლმე იქ. გენაცვალე, რაღაცა ისეთი ახალგაზრდული რაღაცა ისეთი ტანცი რაღაცა რომ იცეკვოს კაცმა. გეგენაცვალე აუცილებლად და გული არ გამოართვა, გული არ გამოართვა, რაღაცა ეხლა არ დაბალობ, აბა, წავიდა რა, იგულავეთ ბიჭებო რა. წავიდა გენაცვალე. აქტიურად ნაგავი ნაგავზე იყრება დღევანდელ დღეს. ჩიტოვიჩ, ამიტომ მოვასუფთავოთ, ფეხი არავის აუცურდეს. გუნდაც არ არის დასაკარგი. აბა, სიმღერა სრულდება ახალგაზრდებისთვის სპეციალურად ბუთქუნას განხვითკინასთვის. წავიდა გთხოვთ. I heard he sang a good song. I heard he had a star. And so I come to see him, listen for a while. And there he was, this young boy, a stranger to my eyes. Strumming my pen with his fingers, singing my life with his voice, killing me softly with his song, killing me softly with his words, telling my whole life which his word, killing me softly with his song. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, გაიხარეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა სულს. მიკროფონი მივაწოდოთ. ჩემო დამსწრე საზოგადოებო უსაყვარლესო ადამიანებო, მე ერთი რაღაც მინდა ვთქვა. მე მინდა ბატონ, ბოდიში, ეს ჭიქა სულ რჩება კაცო რა. მე მინდა ბატონი დოლარიცის ჩვენი გურამ იშხანაშვილის მამა დავლოცო, მშობლები დავლოცო. მე მინდა ბატონი გურამი ვადღეგრძელო. ასევე უდიდესი მეცენატი, უდიდესი ბიზნესმენი ბატონი გურამიც, არაჩვეულებრივი ადამიანი, უკეთესი ჯობილესი. ნამდვილად მოусმინოთ თამადას. მე მინდა გავიხსენო ერთი რაღაცა ბატონ გურამთან. დიდი ხანია ურთიერთობა გვაქვს ჩვენ და მე მახსოვს გაჭირვების პერიოდი იყო 90-იან წლები და მახსოვს ერთხელ მივედი, მევალები მაწუხებდნენ 1000 ვალი მქონდა და მივედი სათხოვნელად და გამოვიდა ბატონი გურამი ხარზე ხელი დამარტყა და მითხრა რომ ჩემო კარგო ფული მთავარი არ არის. და ესე გამომისტუმრა და მართალია მევალეებმა მერე სული ამომხადეს. სული ამომხადეს, რა ვიცი, ყოველ დღე ჩხუბები და რა ვიცი, ვიწექი მერე ცოტა ხანი წავატო. ქჩორტო ეგ არაფერი, მაგრამ ეს ის სიტყვები მე არ დამავიწყდება, რაც ადამიანმა მითხრა. თუნდაც იმას რა დამავიწყებ, ჩემო კეთილო ხალხო, რომ 10 მანეთი ვესესხე ერთხელ 10 ლარი ვესესხე 3 დღით და სანამ არ დაუბრუნე, სული ამომხადა, თავი გამაძრო. განა იმიტომ, მაგრამ რა არის მილიონერი როა, მერე რა? კაცმა იცის ფულის ყადრი ამაზეა ლაპარაკი. ბატონ გურამს გაუმარჯოს, რა თქმა უნდა, დავითი დოლარი ჭირდა. აუმარჯოს ბატონმა თამადამ იუმორითაც დატვირთაც საღამო. გენაცვალეს ეიბო ბოლომდე. ერთი ორად სასიამოვნოა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ უფალ თამადას და მე მინდა ზუსტ მეგობრებო გავაგრძელოთ ჩვენი შეგვეთები. თხოვნა არის მოსული იუბილარს სურს ცეკვა და სპეციალურად თქვენთვის ბუთქუნა და თამაზა ასრულებენ ახალ სიმღერას და ცეკვავს დოლარიჩი გთხოვთ. სიმღერას დოლარიჩს მღერი ვარ, ცხოვრებაში მისი მადლობელი ვარ. უფლოებს არ გჭირდება ღიმილი, ვალებია მხოლოდ ჩვენი ტკივილი. დოლარიჩი ჩვენი სუფრის გულია, ბევრჯერ ჩვენზე წიხლით გადაუვლია. ვალზე ისევ დამირეკა დუქანმა, ხომ ვერ ვიქეიფე თავის უფალმა. ეს ცხოვრება სულ ქეიფში გავლიოთ, ჩამოასხით თითო-თითოც დავლიოთ. ცხოვრებაში უნდა იყო აფთარი, თუ გინდა რომ გაიტანო ზამთარი. 1 2 3 4 დოლარიჩი ცეკვავს ხორთხვით, იმიტომ რომ ბევრი ქალია. სულ ყველამ დაუკრა ტაში, რომ არ დავრჩეთ მასთან ვალში, პირღერობა ჩვენი ვალია. ტაში, ტაში, ცეკვავს დოლარიჩი. გახურდა კეიფი. 1, 2, 3, 4, დოლარიჩი ცეკვავს ხორთხვით, იმიტომ რომ ბევრი ქალია. სულ ყველამ დაუკრა ტაში, რომ არ დავრჩეთ მასთან ვალში, პირღერობა ჩვენი ვალია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დოლარიჩი გაგასვალა. აუ მარჯო სულ საყვალეს და. ხელი გამიშილ ბიჭო. კარგი ეხლა კარგი. თქვენი დაკრული რა თმინდა ბიჭო. კარგი ეხლა კაცო. მე ვიცი უკვე ჩემ დაკრულზე ბიჭო. კარგი ეხლა კაცო და კარი. მართლაც უხელებ დაგეკეთო. კაი რა დაგეკეთო. კარგი. აჯები.